გამარჯობათ ბავშვებო, თქვენ ხართ არხზე აკო და პრინცესები. ჩვენ დღეს ჩვენ ერთ-ერთ პრინცესას ნინოს აქვს დაბადების დღე. ნინო გახდა 1 წლის. აი ჩვენი იუბილარი, ჩვენი ნინიკო. მიულოცოთ აბა დაბადების დღე. ჩვენთან სტუმრად ნათია მოვიდა. გამარჯობა. გენაც პატარა პრინცესა დაბადების დღე. დიდი მადლობა. მოიცადე ნინი გავიხატოთ აბა. აი ჩვენი ლამაზი პრინცესა. ნინო დადგომა იცის კიდე. იცის დავაყენოთ ნინი? დავაყენოთ აბა, დავაყენოთ მოდი. დააყენე აბა. იცი დავწვი? ვე. მოდი აბა ნინი. მოდი ეხა სათვალეც გავუკეთოთ. ჩვენი მოდნიცა ნინია. ნინი მოდი დაენახე დედას. ოი! აი! პრინცესა მოდნიცა. ძალიან გიხდება. აბა კიდე ერთხელ. ნინი! გუგუ! არ მოწოს ნინის სათვალი. მოდი დადეთ ჩემი ლამაზი გოგო. ეხლა ჩვენ მიულოცოთ ნინის ტკბილეულის დაბადების დღე. აბა? აი ნინი, ეს შე! ჰეი! ჰეი! ჩამოაგინე ნინი დააგინე. ოპა! ეხა ბუშტები ბავშვებო. ბუშტებიც გადმოუშვი. ბუშტები. დაიკავე ნინი, აქეთ მოაბრუნე. ლამაზი. ახლოს, ახლოს არ მოიყვანო, თორე ეხლა ესა შეეშინდება. და მიულოცოთ ყველა, მოდით ავანთოთ. მიულოცოთ. ლამაზი დღეა, რანათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ნინის ეხლა დავემშვიდობოთ ჩვენ მაყურებელს და ჩვენ კი წავიდეთ და მივირთვათ ნინის გემრიელი ტორტი. ნახვავდის ბავშვებო, თქვენი ყავით არხზე აკო და პრინცესები.